got a question for these ladies right now. It's a serious question. We just want to take a trip. Ჩვენი კომპლექსი გაიხსნა 2011 წლის ნოემბერში, მაგრამ სრულად შევიდა ექსპლუატაციაში 2012 წლის მარტიდან. თამამად შემიძლია განვაცხადო, რომ სპორტ კომპლექს არენა სატრენაჟორო დარბაზი საქართველოში ფაქტიურად საუკეთესო და ყველაზე დიდი დარბაზია. აქ წარმოდგენილია ტრენაჟორების სრული სპექტრი, აღჭურვილია ჩვენი სპორტული დარბაზი, ნაუტილუსის ფირმის ტრენაჟორები, ეს არის მსოფლიოში ცნობილი ბრენდი. ჩვენს დარბაზში არის უამრავი ტრენაჟორი, რომელიც გათვლილია აბსოლუტურად ნებისმიერ კუნძზე ნებისმიერი ადამიანისთვის. Plus მაგას არიან ინსტრუქტორები ჩვენი სახით, რომელიც ვეხმარებით, ასე ვთქვათ, ამ ტრენაჟორების მოხმარებაში, ვისაც რა სურვილია, იმის მიხედვით. ეს არის ჩვენი აუზი. მისი სიგრძეა 25 მეტრი და გვაქვს 6 ბილიკი. ჩვენ გვაქვს როგორც ბავშვთა ჯგუფები, ასევე მოზრდილთა სურვილშესწავლის ჯგუფები. It's really comfortable. Yeah, ძალიან მომწონს ეს ყველაფერი. Got a question for these ladies right now. ეს არის ჩვენი სპორტული დარბაზი, ანუ საფეხბურთო და საკალათბურთო, რომელიც გარემონტების შემდეგ სრულად განახლდა. მისი საფარი არის აბსოლუტურად განახლებული, დამატებული არის ტრიბუნები და აღსანიშნავია, რომ 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიადის ერთ-ერთი მასპინძელი დარბაზი იქნება სწორედ სპორტ კომპლექს არენას ეს დარბაზი. ჩვენს მაყურებელს მოუწოდო, რომ იცხოვრონ ჯანსაღად, მოვიდნენ სპორტ კომპლექს არენაში. ისინი აუცილებლად იპოვიან ჩვენთან თავის შესაფერის აქტივობას, ეს იქნება სპორტული თუ სახალისო აქტივობა და ყველას ვუსურებ ჯანსაღ ცხოვრებას.